ფოთში მოქმედი სამკერვალო ფაბრიკა აჭარა ტექსტილი პირბადეების წარმოებას იწყებს. კომპანია მზადა 500,000 პირბადე სახელმწიფოს უსასყიდლოდ გადასცეს. წარმოება კი ეკონომიკის სამინისტროსთან ნიმუშების შეთანხმების შემდეგ დაიწყება. დეტალების გასარკვევად აჭარა ტექსტილის ფინანსურ დირექტორს გია ლომინაძეს დავუკავშირდით. მოგეხსენება, რომ საქართველო დაწლიანად მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე დგას. აქედან გამომდინარე, ჩვენმა კომპანიამ აიღო თავისი წინგი სოციალური პასუხისმგებლობა და სახელმწიფო შეთავაზა უფასოდ 500,000 ერთეული პირბადე შეუკერა. რა თქმა უნდა, ამაში ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ ჰოტელების წილით, იმიტომ რომ ეტური დასაქმებული არის ფოთი და ქალაქ ფოთიდან და მიმდებარე სოფლებიდან ჩვენს საწარმოში და კარგი იქნება ყველა ფიზიკური პირის თუ გაიღებს თავისთვის თავის სოციალურ პასუხისმგებლობას ძალიან დიდი საქმის წარმატებით განხორციელებაში.